ყოველ შაბათს 12 საათზე რადიო საქართველოს ხმა FM 107.9-ზე გთავაზობთ გადაცემას აფხაზეთის დრო. გადაცემა დაეთმობა უმთავრესი სახელმწიფოებრივი პრიორიტეტის აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის პრობლემატიკის განხილვას. გაეცნობით აფხაზეთის მკვიდრთა მიღწევებსა და გადასაწყვეტ პრობლემებს. მაშასე, ვინც გამოსავალს ეძებთ, ზრუნავთ, ფიქრობთ აფხაზეთზე, აფხაზეთიდან იძულებით დევნილ მოსახლეობაზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ჩვენს თანამემამულეებზე, გიხმობთ რადიო საქართველოს ხმა გადაცემით აფხაზეთის დრო ყოველ შაბათს 12 საათზე. FM 107.9-ზე. ახლა კი უკვე მთავარ თემაზე გადასვლის დროა, ქვეყნის მთავარ პრიორიტეტზე, აფხაზეთზე სამაჩაბლოზე საუბრის დროა და რასაკვირველია ბოლო დროს უკვე აღნიშნეთ, რომ სოხუმში სხვანაირად განვითარდა მოვლენები და ამის შესახებ აუცილებლად გთხოვთ თქვენს კომენტარს, მაგრამ თავდაპირველად იმის შესახებ უკვე ჯერ ისევ ძველი და ახალი წლების გასაყარია. თან თქვენ გასული წლის აპრილში აგირჩიეს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე და საინტერესოა, როგორ შეაფასებთ აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს საქმიანობას გასულ წელს, დაგჩათ თუ არა რაიმე უკმაყოფილების გრძნობა და თუ კი დაგჩათ, რასთან დაკავშირებით, აი თუ შეიძლება მოკლედ ამ ყველაფერზე. დიახ, უმაღლეს საბჭოში, როგორც თქვენ ბრძანეთ, მიმდინარე წლის აპრილში ჩატარდა, ეს პერიოდულად ხდება ჩვენთან 5 წელიწადში ერთხელ, შიდა არჩევნები, შეიცვალა ხელმძღვანელობა. ახალმა ხელმძღვანელობამ, ახალი ხელმძღვანელობა გარკვეული პროგრამით მოვიდა და ჩვენ ვცდილობთ ამ პროგრამის განხორციელებას. ბევრი პრობლემა იყო დაგროვილი წლების განმავლობაში და საჭირო იყო ამ პრობლემების მოგვარება, საჭირო იყო ახლებური ხედვა, საჭირო იყო ახალი პროექტები, საჭირო იყო ახალი კადრები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ დავიწყეთ არსებული პრობლემების მოგვარება. უპირველეს ყოვლისა, ჩვენთან ჩატარდა ძალიან სერიოზული რეორგანიზაცია, რომლის შედეგად შეიქმნა ისეთი სტრუქტურები, რომლებიც არიან კონკრეტული თემებით და საკითხებით დატვირთულები. ანუ უფუნქციო რაღაცა სტრუქტურები და თანამდებობები ჩვენთან უკვე აღარ არსებობს. იქ არსებობდა 6 დეპარტამენტი დაუშვათ, ახლა გვაქვს 2 დეპარტამენტი. კადრების აი რაოდენობრივად შემცირება არ მომხდარა, მაგრამ ჩვენ განვაახლეთ ეს კადრები, მოვიყვანეთ ძალიან წარმატებული ახალგაზრდები, განათლებული, თანამედროვე განათლების მქონე ახალგაზრდები, რომლებიც ძალიან ამბიციურები არიან, ჯანსაღი ამბიციის მქონე ახალგაზრდები არიან, მოტივირებული ახალგაზრდები არიან, რომლებსაც ჭირდებათ დავალების მიცემა მხოლოდ და მათ აქვთ შესაბამისი განათლება, იმისათვის, თანამედროვე განათლება მე ხალხს უსვამ, იმისათვის, რომ ისინი იყვნენ ადეკვატურები იმ პროცესებისა, იმ პრობლემებისა, რომელიც დღეს არსებობს. გუშინდელი აზროვნება დღეს უკვე საკმარისი არ არის, აუცილებელი არის ახლებური მიდგომა, ამას ჭირდებოდა ახალი კადრები და ჩვენ ეს გავაკეთეთ. ანუ შევქმენით ყველა წინაპირობა იმისათვის, რომ ჩვენ გვეკეთებინა ის საქმე, რისთვისაც ვარსებობთ, რისთვისაც სახელმწიფომ აღადგინა ეს უმაღლესი საბჭო ჯერ კიდევ 95 წელს და ის აგერ თითქმის უკვე 25 წელიწადია არსებობს თითქმის. ახლა კონკრეტულად რაზე არის საუბარი? ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა გახლავთ ის, რომ ჩვენ მივიღოთ აქტიური მონაწილეობა იმ პროცესებში, რომელსაც ჰქვია ჩვენს ენგურს გაღმა მაცხოვრებელ თანამოქალაქეებთან ნდობის აღდგენა, შერიგება, აი ამ ჩატეხილი ხიდის აღდგენა და ასე შემდეგ. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ
სახელმწიფოს გააჩნია ძალიან ესეთი მკაფიო სტრატეგია, ამასთან დაკავშირებით გეგმა, სამშვიდობო გეგმა, რომელსაც ჰქვია ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ და ჩვენ ვართ ძალიან აქტიურად ჩართულები აი ამ გეგმის განხორციელებაში, თუმცა მას უამრავი პრობლემა ახლავს თან, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს პროგრამა და ეს პროექტი ძალიან კარგად მუშაობს და ჩვენ ვართ აქტიურად ჩართულები ამ პროგრამაში. ჩვენი ჩართულობა გამოიხატება იმაში, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ენგურს გაღმიდან იყოს ჩართული ამ პროექტებში და მიიღოს გამოთქვას სურვილი ამ ქართულ პროექტებში მონაწილეობისა. მოგეხსენებათ, ნდობის აღდგენა, შერიგება, ეს მარტო პროპაგანდა აგიტაციით არ ხდება, ეს საკმარისი არ არის. საჭირო არის რაღაცა ერთობლივი საქმე, ერთობლივი პროექტები და აი ერთობლივი პროექტების შემუშავებაში და მეორე ცხოვრებაში ამ პროექტების განხორციელების პროცესში ხდება სწორედ ადამიანების დაახლოება, ხდება ნდობის აღდგენა, ხდება შერიგება და ასე შემდეგ. ასე რომ ამ მხრივ ჩვენ ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას გარკვეული მიღწევები გვაქვს, თუმცა ეს ჩვენ არანაირად არ გვაკმაყოფილებს. ჩვენ გვჭირდება მეტი ფინანსები, გვჭირდება მეტი დახმარება თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან იმისათვის, რომ ასობით პროექტი, ასობით ადამიანი, რომელიც გამოთქვამს აი ამ პროექტებში მონაწილეობას, მე ვგულისხმობ აფხაზებს ამ შემთხვევაში, ასობით ადამიანი გამოთქვამს დღეს მზადყოფნას მიიღოს ამ პროექტებში მონაწილეობა და ჩვენი სურვილია, რომ მათ მისცეთ შესაძლებლობა. დიახ, შესაძლებლობა და ეს შესაძლებლობა მიეცემა იმ შემთხვევაში, თუ გამოიყოფა სათანადო დაფინანსება, რომელიც დღეს საკმარისი არ არის. არის სხვა საკითხები და სხვა პრობლემები, რომელიც უკავშირდება ჩვენი აფხაზი თანამოქალაქეების მიერ. აი თუნდაც ავიღოთ ასეთი საკითხი, მოქალაქეობის მიღება. აი ბატონო, მე ბოდიშს გიხდით, მომიწევს გაგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით თქვენ მოგიწევთ საუბარი დღეს ასლან ჯანიას ინტერვიუს კომენტირებისას, როცა მან მისცა ინტერვიუ ერთ-ერთ სააგენტოს. კი ბატონო, იქაც გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. აი მე ვახსენე, აი მოქალაქეობის თემა, უამრავი აფხაზი გამოთქვამს სურვილს გახდეს საქართველოს მოქალაქე და აქ ხელისშემშლელი ფაქტორი ხდება ის, რომ დღეს ყველა აფხაზი არის რუსეთის მოქალაქე, თითქმის ყველა აფხაზი არის რუსეთის მოქალაქე და აი ამის გამო იქმნება უამრავი პრობლემა საქართველოს მოქალაქეობის მიღებასთან დაკავშირებით და ჩვენ ვაპირებთ აი ამ საგაზაფხულო სასესიო პერიოდში შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივით შევიდეთ საქართველოს პარლამენტში, რომ მაქსიმალურად გამარტივდეს ჩვენი მოქალაქეების მიერ, ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან და არა რუსეთის მოქალაქეები და თუ ვინმეს იქ რუსული პასპორტი უდევს ჯიბეში, ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ეს აი საბჭოთა პერიოდში არსებული პურის და კარაქის ტალონის მსგავსი დოკუმენტია, რომელიც აი არსებობისთვის არის უბრალოდ საჭირო და ეს არ უნდა გახდეს დამაბრკოლებელი იმისათვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა აღიდგინონ, კი არ მივანიჭოთ, არამედ აღიდგინონ საქართველოს მოქალაქეობა. თქვენ ამასთან დაკავშირებით საინტერესო მინიშნებაც გააკეთეთ, რომ არ შეიძლება აფხაზებს, აფხაზეთის მკვიდრ აფხაზებს და სიტყვაზე ამბობ ირანელებს და არაბებს ერთნაირად ერთნაირი პირობებში ჩავაყენოთ მოქალაქეობის თავზე. რასაკვირველია, რასაკვირველია, აფხაზი და ქართველი, რომელიც არის ამ ქვეყნის მკვიდრი მოსახლე, აფხაზური ენა არის სახელმწიფო ენა და ამ დროს ესე იგი 95-90 მინიმუმ პროცენტი არის რუსეთის მოქალაქე და ამ 90-95% ჩვენ უარ როგორ უნდა ვუთხრათ საქართველოს მოქალაქეობაზე, როცა ეს მისი ენა ჩვენ სახელმწიფო ენად გვაქვს გამოცხადებული. აქ ძალიან დიდ გაუგებრობასთან გვაქვს საქმე და მე იმედი მაქვს, რომ ეს საკითხი
გადაწყდება. საქართველოს პრეზიდენტმა უკვე იზრუნა იმისათვის, რომ ბევრი სხვა კიდევ რაღაცა ხელოვნური დაბრკოლება ამასთან დაკავშირებით მოხსნა და დღეს ეს პროცედურა გამარტივებულია, მაგრამ აი ეს მთავარი პრობლემა ჯერ კიდევ რჩება. არის სხვა რასაკვირველია პრობლემები, არაერთი და ორი. და ჩვენი ბოდიშის მოხდით გაგაჩერებთ, ისე რატო იცით? თქვენ აი გლობალურ პოლიტიკურ საკითხებზე მსჯელობთ ახლა, რაც მართლა უმთავრესია და რაც პრიორიტეტულია, მაგრამ როდესაც ვაფასებთ აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს საქმიანობას, არსებობს ერთი მაგრამ. ჩვენ ვიცით, რომ საზოგადოებაში არსებობს განწყობა, რომ აი იმის გამო, რაც ყველასთვის გასაგებია, იმ მიზეზის გამო აფხაზეთის უმაღლეს საბჭოში არჩევნები არ ჩატარებულა ამ წლების მანძილზე და ამას წადია თავისი ლეგიტიმური საფუძველი აქვს და ეს წესით 99 პროცესისთვის კარგად არის გასაგები, მაგრამ საზოგადოების ერთი ნაწილი ითხოვს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს არჩევნებსაც კი, მაგრამ თქვენ გაქვთ საინტერესო წინადადება, რომლის შესახებ მე პირადად ვიცი და გამიგია და რომ აი პარლამენტის წინაშე დააყენოთ ამასთან დაკავშირებული საკითხი, ამის შესახებ გავიტყოდით ერთ-ორ სიტყვას. კი ბატონო, აუცილებლად. რა თქმა უნდა, დევნილობაში აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს არჩევნები სამწუხაროდ შეუძლებელია და ეს დადასტურდა კიდევაც, როდესაც ეს საკითხი იქნა დასმული საქართველოს პარლამენტის ბიუროს სხდომაზე და იქ ცალსახად ითქვა, რომ ეს არის კონსტიტუციასთან შეუსაბამო და ეს ნამდვილად ასეა. მანამდე იყო კიდევ რაღაცა საჩივრები ამასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოში და საკონსტიტუციო სასამართლომ განსახილველადაც კი არ მიიღო ეგ საკითხი. ეს ძალიან სამწუხაროა. ჩვენ ვცხოვრობთ იმ რეალობაში, როდესაც აფხაზეთი არის ორ ნაწილად დაყოფილი. ერთი ნაწილი არის ენგურს გაღმა, მეორე ენგურს გამოღმა. ენგურს გაღმა არსებული ხელისუფლება იმიტომ არ არის ლეგიტიმური, რომ მასში ჩვენ ვერ ვღებულობთ მონაწილეობას იქ ჩატარებულ არჩევნებში. ჩვენ თუ აქ არჩევნებს ჩავატარებთ, ის ვერანაირად ვერ იქნება ლეგიტიმური მათი მონაწილეობის გარეშე და ჩვენ მივიღებთ ორ არალეგიტიმურ ხელისუფლებას და ამიტომ არის ეს, რომ არ ტარდება ასეთი არჩევნები. ეს მე მგონი ნებისმიერი საქმეში ჩახედული ადამიანისთვის გასაგებია, თუმცა არიან პიროვნებები, რომლებიც გარკვეული ცენტრებიდან იმართებიან და მათი მიზანი არის აი ამ ლეგიტიმური ხელისუფლების გაუქმება. ეს ჩვენთვის გასაგებია, საქართველოს ხელისუფლებისთვისაც მე დარწმუნებული ვარ, ეს ჩვენზე უკეთესად არის გასაგები, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ სახელმწიფოს ეს ლეგიტიმური ხელისუფლება ჭირდება, აფხაზეთის პრობლემის მოგვარებას ჭირდება და ამიტომ არსებობს ეს ხელისუფლება. ახლა, მაგრამ არის მეორე საკითხი, რომ როგორ უზრუნველყოთ ახალგაზრდების და ძალიან განათლებული ახალგაზრდების, ძალიან აქტიური ახალგაზრდების ჩართვა პოლიტიკურ პროცესებში. რა არის ამისათვის საჭირო? ჩვენ უკვე მივმართეთ საქართველოს პარლამენტს კონკრეტული წინადადებით იმის თაობაზე, რომ აფხაზეთიდან დევნილებს, ცხინვალის რეგიონიდან დევნილებს ყავდეთ თავისი წარმომადგენლობა გარკვეული კვოტების შესაბამისად საქართველოს პარლამენტში, ასევე იმ საკრებულოებში, რომლის ტერიტორიაზე დიდი რაოდენობით არიან დევნილები განთავსებული. ჩვენ ამით უამრავ პრობლემას გადავწყვეტ. ეს იქნება ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, გარღვევა შეიძლება ასე ითქვას აი ამ პროცესებში. მე მაგალითისთვის ხშირად მომყავს აი ასეთი, აი უფრო თვალსაჩინო რო გახდეს არა, ეს რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენი ინიციატივა. აი დაუშვათ აქ აი რომელიღაცა საერთაშორისო ფორუმია, ვთქვათ იქ ევროსაბჭო და სხდომის წამყვანი აცხადებს, რომ სიტყვა ეძლევა საქართველოს პარლამენტის წევრს აფხაზეთიდან დევნილების წარმომადგენელს. მარტო აი ეს გამოცხადება რა, უკვე აი რამხელა
ისეთი რეზონანსული იქნება და იქ ოკუპანტი რომელიც ზის უკვე იმ წამიდან და იმ მომენტიდან აი ალბათ ყველა შეხედავს იმ ოკუპანტს და იტყვის რომ აი სწორედ ის არის ის იმ ქვეყნის წარმომადგენელი რომელსაც აქვს ოკუპირებული ეს ტერიტორია და ეს ადამიანი რომელიც ახლა სიტყვით გამოდის არის დევნილი ამის გამო განიგეთ აქ ეს მრავალი თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ ახალი პოლიტიკური ელიტის ჩამოყალიბებას და აი ამას ძალიან შეუწყობს ეს ხელს ძალიან შეუწყობს ხელს დეოკუპაციის პროცესის გააქტიურებას და ასე შემდეგ. ახლა რადგანაც საუბრობთ დეოკუპაციაზე, დეოკუპაცია ჩვენ წარმოგვიდგენია ჩვენი მონაწილეობა, აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს მონაწილეობა აი ამ დიდ პროცესში, რომელსაც სახელმწიფო წარმართავს. ჩვენ წარმოგვიდგენია ისეთნაირად, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა ვიღონოთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე შექმნილი ვითარების, რომ შექმნილ ვითარებას, ოკუპირებულ ტერიტორიაზე შექმნილ ვითარებას მივცეთ სამართლებრივი შეფასება. იქ თქვენ მოგეხსენებათ, ხდება გაუგონარი რამ ადამიანის უფლებების იმ დონეზე, იმ მასშტაბით, იმ ფორმით დარღვევა, ფეხქვეშ გათელვა, რასაც ადგილი არ აქვს, მე ამას საქმის ცოდნით ვამბობ, დედამიწაზე არსად, მსგავსი რამ არ ხდება. ჩვენ უკვე აი ეს პროექტი უკვე შემუშავებულია, ჩვენ გვყავს სპეციალისტები, რომლებიც ხედან უმაღლეს საბჭოში და მუშაობენ იმაზე, რომ სამართლებრივი შეფასება მიიღონ იმ დანაშაულს, რომელიც ხდება ენგურს გაღმა და ეს საქმეები მერე წარიმართება საერთაშორისო სასამართლოებში. ამაზე უკვე მიდის ძალიან აქტიური მუშაობა და შემდგომ გადაცემებში, ახლა ეს საკმაოდ შრომატევადი სამუშაოა, თქვენ მოგეხსენებათ, ამას 1-2 თვე არ ეყოფა. ჩვენ აი ამა გასული წლის ნოემბერში გამოვაცხადეთ უკვე ეს პროგრამა. ესე როგორც გეგმა, ეს დიდი ხანია ჩვენ გამოცხადებული გვაქვს, მაგრამ გეგმის გამოცხადებას რა აზრი აქვს, თუ შენ შესაბამისი კადრები არ ყავს და შესაბამისი ნიადაგი არ აქვს ამისათვის მომზადებული. და ეს ყველაფერი უკვე ნოემბრისთვის იყო მომთავრებული და ნოემბერში ასე ვთქვათ, ჩაუშვით, თუ ასე შეიძლება ითქვას, ეს პროექტი და ის მუშაობს, მუშაობა გრძელდება. არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. მე თითქმის ყოველ დღე მაქვს ურთიერთობა პედაგოგებთან, რომლებიც გალის რაიონში მოღვაწეობენ და საზოგადოებამ კარგად იცის, რომ ფაქტობრივად ქართული ენა არის კანონგარეშე გამოცხადებული ოკუპირებულ ტერიტორიაზე, იქ არათუ სწავლება ქართულად, არამედ აი რომ წაიმღერო, ისიც არ შეიძლება. აი რომ რაღაცა წერილი რომ მისწერო ვიღაცას ქართულად, ესეც არ შეიძლება. საერთოდ წარმოუდგენელი რამ ხდება. ჩვენ შევქმენით პროექტი, რომელსაც ჰქვია დისტანციური კლასგარეშე სწავლება და ჩვენ უკვე შეუდექით ამ პროექტის განხორციელებას, რომელიც მიზნად ისახავს, აი პირდაპირ, აი პირველი კლასიდან დაწყებული, იქ დამამთავრებელი კლასი არის მე-11 კლასი, აი მე-11 კლასამდე ყველა საგანი აბსოლუტურად დედაენით დაწყებული, აი პირველი კლასიდან და დამთავრებული, რა ვიცი, ქიმიით, ბიოლოგიით, ისტორიით, ლიტერატურით, ნებისმიერი საგნით, ყველა საგანში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მოსწავლეებს ესე დისტანციურად მივცეთ ქართული განათლება კლასგარეშე, ვასწავლით ბავშვებს. რამდენიმე ასეული ბავშვი უკვე ჩართულია ამ პროექტში. ჩვენ ყოველდღიურად მუშაობთ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი, მეტი მოსწავლე ჩაერთოს და აი ყოველ დღე მართლაც ახალ-ახალი ჯგუფები მოდიან, პედაგოგები ერთვებიან და მშობლები ერთვებიან ამ პროექტში. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი წარმატებული პროექტი, ბანო. ერთ-ერთი წარმატებული პროექტია და მას დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო მეტი წარმატება ექნება. ჩვენ ამ პროექტის მეშვეობით გვინდა არამხოლოდ ვასწავლოთ ადამიანებს, რაც თავისთავად უაღრესად მნიშვნელოვანია, არამედ შევიდეთ ყველა ოჯახში. ყველა ოჯახში შევიდეთ, გავიგოთ მათი ტკივილები, მათი პრობლემები და მათ ხელი შეუწყოთ ამ ტკივილებისა და ამ ტკივილების მოშუშებაში, იმ პრობლემების საუბარია ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრი ოჯახებთან. ოკუპირებულ ტერიტორიაზე. მაგრამ აი ახლა ამ თვის ბოლოს, იანვრის ბოლოს
ამუშავდება, უკვე ყველა მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დასასრულს უახლოვდება. ამუშავდება კიდევ ერთი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოში ნებისმიერ რაიონში, ნებისმიერ რეგიონში, ასევე საზღვარგარეთ მცხოვრებ ჩვენს დევნილებთან ონლაინ კავშირის დამყარებას სპეციალური სამსახური შევქმენით, რომელიც გაუძღვება ამ საქმეს. ჩვენ მივიღებთ ჩვენი დევნილებისგან ყოველ დღე განცხადებებს, საჩივრებს, პრეტენზიებს, თხოვნებს და ჩვენი იქ ჯგუფი, რომელიც არის ჩამოყალიბებული, ჩვენი კომისიები, ასევე ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებთანაც ჩვენ გაფორმებული გვაქვს მემორანდუმები თანამშრომლობის შესახებ, ყველანი იქნებიან ჩართული აი იმ მოთხოვნების, იმ განცხადებების დაკმაყოფილებაში, რომლებიც დევნილებისგან შემოვა უმაღლეს საბჭოში ყოველ დღიურად. ანუ ყოველდღიური კავშირი გვექნება ჩვენ ამ ადამიანებთან და აი თვის ბოლოს, იანვრის ბოლოს, ახლა რა დარჩა, ბევრი არაფერი, ჩვენ ამ პროგრამას ოფიციალურად გამოვაცხადებ და ყოველას ექნება შესაძლებლობა მოგმართოს იმ თხოვნით, რაც მას აწუხებს და რაშიც ჭირდება თანადგომა. რაში ჩვენი დახმარება და თანადგომა ჭირდება. ბაზონო ჯემალ, შეუძლებელია ხუჩა მანიშნებს იქიდან რომ გააჭერეო თავმჯდომარე, თორემ დროს არ ყოფნის. თქვენ ბევრი გაქვთ სასაუბრო, ნამდვილად ჩვენ ასე თუ ისე ვიცით ამის შესახებ და პირობას გაძლევთ, რომ მხოლოდ დღეს კი არა, ძალიან ბევრჯერ იქნებით ამ გადაცემის სტუმარი პირადად თქვენ უმაღლესი საბჭოს. დიდი სიამოვნებით. ამ დიახ, უმაღლესი საბჭოს სხვა წარმომადგენლები, საზოგადოების წარმომადგენლები, მთავრობის წევრები, ჩვენი მიზანი, როგორც ხუჭა მაღნიშნა, არის რომ აი წამოვწიოთ ყველა საინტერესო და აქტუალური თემა და გვყავდეს ყველა საინტერესო სტუმარი ამ გადაცემაში. მაგრამ არაფრით არ შეიძლება დღეს არ თქვათ ორი სიტყვა აფხაზეთში გამითარებულ მოვლენებთან, ხუჭა? არ მეთან. ნამდვილად და ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ეს არის საკითხი იმისა თუ 5 წუთი გაქვთ. ბატონმა ბჟანიამ განაცხადა, რომ იგი მზად არის გამართოს მოლაპარაკებები ქართულ ხარესთან, რამდენად რეალური მიგაჩნიათ მისი ეს მოწოდება და თუ შეგიძლიათ მოკლედ ამაზე გვითხრათ. მე აქვე დავამატებ შეკითხვას, იმიტომ მე თქვენი გაჩერება ცოტა რთულია და ამიტომ სხვათაშორის ის თქვენ რომ საუბრობდით აი საქართველოს მთავრობის ინიციატივა ჰუმანიტარული ნაბიჯი უკეთესი მომავლისთვის სამშვიდობო აი თითქოს მას ეხმიანებოდა ბჟანია, როცა ლაპარაკობდა, როცა საუბრობდა ურთიერთობების შესახებ. მან ძალიან ზოგადად ისაუბრა და შტაბეჭლებმა მე პირადად დამჩა ისეთი შტაბეჭლება, რომ ის ცდილობს იყოს მოზუმილი ალბათ არჩევნების წინ. მან კონკრეტულად არისაუბრა გალის რაიონის მოსახლეობის შელახულ უფლებებთან დაკავშირებით და თქვა, რომ კარგად არ არის ჩახედული, ჩაიხედავს. აი ყოველ შემთხვევაში მის ინტერვიუსთან დაკავშირებით რა სიტყვით, როგორ შეაფასებთ და თქვენ რა ემოციები გაქვთ? არის თუ არა შანსი ქართულ-აფხაზურ მხარეებს შორის დიალოგის დაწყების და გაქვთ თუ არა რწმენა იმისა, რომ ეს მოიტანს შედეგს? იმიტომ რომ თქვენც ამბობთ ნდობის აღდგენაზე და აი სწორედ აი ამ მიმართულებით, რასაც ქვია თქვენ სამი წუთი გაქვთ ბატონო ჯანმედია, რასაც ქვია ნდობის აღდგენა, რასაც ქვია გარკვეული საქმიანი ურთიერთობების დამყარება, აი თუნდაც აი ეს გეგმა, რომელსაც ქვია პროგრამა სამთავრობო ჩვენი, რომელსაც ქვია ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, აი ამის განხორციელებაში ხელი შეწყობა და სხვათაშორის ბატონმა ბჟანიამ სწორედ ეკონომიკურ ურთიერთობებზეც ისაუბრა, რასაც მიზნად ისახავს სწორედ აი ეს სამშვიდობო პროგრამა. მე ამ ინტერვიუმ გარკვეული იმედები ჩამისახა იმისა, რომ დიალოგი არის შესაძლებელი და ეს დიალოგი შეიძლება იყოს გარკვეული შედეგის მომტანი. აქ საუბარი არ არის კონფლიქტის სრულ მასშტაბიან დარეგულირებაზე, აქ ამ კონფლიქტის მოგვარებაზე ამაზე საუბარი არ არის, მაგრამ რომ მოხდეს აი ამ დაძაბული ვითარების დეესკალაცია, თუ ასე შეიძლება ითქვას, ადამიანებს მიეცეთ საშუალება იურთიერთონ
აქედან სოხუმში ჩავიდნენ, სოხუმიდან აქეთ ჩამოვიდნენ თავისუფლად და რაღაცა საქმე აკეთონ კიდევ თავისთვის, ივაჭრონ, სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობა განავითარონ, რაღაცა შეიძლება რაღაცა კულტურული ურთიერთობები დავამყაროთ. ეს მე მგონი არის შესაძლებელი, მაგრამ ну, рамденад дартавен უფლებას აი იქიდან კრემლიდან, აი ბევრი რამ ამაზე იქნება დამოკიდებული. და ბატონო ჯანიას როცა კითხეს რომ აი რუსეთს უნდა ქონ უძრავი ქონების შესახებ რუსეთის დამოკიდებულება, რომელიც ვერ განახორციელა თუ არ განახორციელა არც ერთმა მისმა წინამორბედმა პრეზიდენტმა, თქვენ როგორ ფიქრობთ? ჯანიამ აქაც ისეთი ორაზროვანი პასუხი გასცა და თქვა რომ კერძო საკუთრების გან კარგვის უფლება ყველამის მესაკუთრეს აქვს, მაგრამ მათ არ აქვს სამართლებრივი ნორმები ამასთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ თქვენ, მოუწევს ჟანიას კრემლის დავალების შესრულება თუ ისიც არ შეასრულებს ამას და უნდა ველოდოთ პროცესების ისევ გართულებას? ძალიან მოკლედ ბატონო ჯემა, რამდენადაც ვიცი, აფხაზური საზოგადოების განწყობა ნებისმიერი პიროვნება, ვინც იქნება იქ დე-ფაქტო პრეზიდენტი, თავის პრეზიდენტობას დაამთავრებს იმ დღეს, რა დღესაც ის ხელს მოაწერს ამ უძრავი ქონების გასხვისების უფლებას რუსეთის მოქალაქეებზე და მიწის გასხვისების უფლებას. სხვათაშორის ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი პროგრამა, პროექტი უმაღლეს საბჭოში, რომელიც ითვალისწინებს აი სწორედ იმ ქონების რეგისტრაციას, რომელიც ჩვენ დავტოვეთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და რომელიც დღეს უკვე ჩვენთვის არის ჩამორთმეული იქ დე-ფაქტო არსებული კანონების მიხედვით. და ახლა დგას საკითხი, რუსები პირდაპირ აყენებენ საკითხს, რომ აი მოხდეს ამის გასხვისება რუსეთის მოქალაქეებზე. ჩვენ ძალიან მალე მე იმედი მაქვს, მივახცევთ იმას, რომ მოხდება აი ამ ქონების რეგისტრაცია აი მის მესაკუთრეზე, აი თქვენ რაც დატოვეთ იქ, ეს თქვენი სახლი, კარი, ეზო, ეს ყველაფერი თქვენ, მე დარწმუნებული ვარ, დაგიმტკიცდება და მერე ჩვენ დავიწყებთ ასევე საერთაშორისო სასამართლოებში დავას ოკუპანტთან, რომ მან აგვინაზღაუროს აი ეს დანაკარგი, რომელსაც ჩვენ განვიცდით იმის გამო, რომ არ ვცხოვრობთ ჩვენს სახლებში. საუბარი არ არის კომპენსაციაზე, საუბარი არის აგვინაზღაუროს ის ზარალი, რომელსაც მე განვიცდი იმის გამო, რომ ის ჩემს სახლს იყენებს, აგერ უკვე 25 წელიწადია თუ მეტი, თითქმის 30 წელი, ხომ? ასე რომ ჩვენ აი ამ მიმართულებითაც მუშაობთ. მე ახლა ნამდვილად ვერ გეტყვით აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება წავა თუ არა აი ამ ქონების, უძრავი ქონების გასხვისებაზე რუსეთის მოქალაქეებზე. ამას რუსეთი მოითხოვს კატეგორიულად და აფხაზი ხალხი კიდევ წინააღმდეგია კატეგორიულად აი ასეთი გასხვისების. ასე რომ ეს როგორ გადაწყდება საბოლოო ჯამში ჩვენ არ ვიცით, მაგრამ მაინც ჩვენი მხრიდან ჩავერთვებით და ოკუპანტს შეუქმნით ძალიან დიდ პრობლემას იმის გამო, რომ ის უკანონოდ განკარგავს ჩვენს ქონებას, აგერ უკვე 30 წლის განმავლობაში. ბატონო ჯემალ, თქვენი სიტყვებია ესეც, რომ თუ რუსეთი განახორციელებს მის გეგმას აფხაზეთში, აფხაზები დაიღუპებიან. ასევე თქვენი სიტყვებია ისიც, რომ აფხაზები დღეს თუ არა ხვალ მიხვდებიან იმას, რომ ერთადერთი გზა მათი გადარჩენისა ეს არის საქართველო. ძალიან მოკლედ. ამის შესახებ მე არაერთხელ მითქვამს, თუ უძრავი ქონება, თუ მიწა გადავა რუსეთის ხელში, იქ კიდევ რუსეთს ერთი მოთხოვნა აქვს, რომ როგორც აფხაზებს აქვთ უფლება მიიღონ რუსეთის მოქალაქეობა, ასევე რუსებსაც მისცენ აფხაზეთის მოქალაქეობის უფლება. აი ეს ორი მოთხოვნა რუსეთმა თუ განახორციელა, ჩათვალეთ, რომ 2-3 წელიწადში აფხაზის ადგილი აფხაზეთში აღარ იქნება. ეს ძალიან ბევრ ადამიანს, უდიდეს უმრავლესობას ძალიან კარგად ესმის და ძალიან ბევრი, მე ახლა პროცენტებს არ ვიტყვი, გამოკვლევა არ ჩამიტარებია, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი იქ ამას აცნობიერებს და იხედება საქართველოსკენ. აი აქ გმართებს ჩვენ ძალიან სერიოზული პოლიტიკის წარმოება, თუ ასე შეიძლება ითქვას, ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკა უნდა გახდეს აგრესიული და ჩვენ ყველაფერი უნდა ვიღონოთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი აფხაზი მოვაბრუნოთ საქართველოსკენ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ პირველივე დღეს გადავაცილეთ დროს და იმედი ამის გამო არ გვისაყვედურებენ ჩვენი მეგობრები, რომლებთაც მოგცეს ამის საშუალება. დიდი მადლობა რადიო საქართველოს ხმას და დიდი მადლობა ჩვენს რადიო მსმენელს. თქვენ კი ბატონო ჯემალ პირობას გაძლევთ, რომ ამ გადაცემაში არაერთხელ მოგიწევთ მოსვლა და საინტერესო საუბარი. დიდი მადლობა, მე მზად ვარ, როცა საჭირო იქნება, დიდი სიამოვნებით
თქვენ როცა ჩათვლით საჭიროდ, მე დიდი სიამოვნებით მოვალ. დროებით.